მოგესალმებით. თქვენ უყურებთ ტატიანას კვოტს ad hoc-ზე. As to the outcome-დაც გაუკეთებია, კითხულობთ სასაცილო და სახალისო კომენტარებს, რაც ჩვენი აქტივობის განმავლობაში დაუწერიათ. Თან ვეცდებით, რომ პასუხიც გავცეთ. Მაშასე დავიწყოთ. ერთი ვიდეო მქონდა მოკლედ ჩაწერილი TikTok-ზე რა უხერხულ ადგილზე ტატუს დახატავსთან დაკავშირებით. და ერთი ფავორიტი კომენტარი მაქვს აქედან რა. გენოსტლიაზე რატომ არ ხატავ იზმენა გაქვს რამე? ხო და მაგაზე ვიდეო რიფლეი გავაკეთე და არ ვისაუბრე რა უხერხულ ადგილზე ტატუს დახატავსთან დაკავშირებით და ვთქვი რომ აი გენიტალიებზე ტატუს ატო არ ხატავ ისა ესა და მე აქ მეორე ოქროს კითხვა გაიჩთა რა. ძმაკაძე იზრუნა, ჩემ ძმაკაც უნდა პროში ტატუ და დაახატაო. ანუ ჯიგარი ტიპია რა, ანუ asking for a friend რა, ჩემ ძმაკაც უნდა და თუ იზრუნა რა, თუ დავხატავდი ამას. ესეთი კომენტარი იყო, დარწმუნებული ვარ, უბანში ეხლაც ბულკზე გაგზავნიან და გაბოროტებულმა გადაიღე ეს ვიდეო. და აი ცოტა უხერხულად ვარ. კიდევ ესეთი კომენტარი იყო, შენც კაი შენტრეული ხარ ბრატ. Trends მე ვიქნებოდით რო არ ყოფილიყო. შეგიძლია ხიპზე პრესის კუბიკები დამახატოთ? შეგიძლია. კი. TikTok-ზე არის ესეთი, არ ვიცი, ჩოევა თუ რა არის, ვიდეო ახალი დადებული, როცა წერენ რომ პირველი ვარ. და ჩვენი ვიდეოები ისე უყვართ, ერთი ჩვენი გამომწერი იყო რომ დააგვიანდა და აი მე 10000-ე ვარ, გაიხარეთ. ესეთი რაღაც დაგვიწერა. დებილი ხართ. ეს თქვენობით მომმართა, მაინც პატივის გამოიჩინა. ეს არის ჩემი ფავორიტი კომენტარი, რომლის აზრიც ნამდვილად ვერ გავიგე და იყო ჩემ ვიდეოზე. ეგეთ ხალხს, ვისაც ეგ აქვთ, მაგას და მაგის ჩაყლებულ საძმაკაცოს, ყველას თითო-თითოდ დედა რომ უთხრა, ეგ ერთი ძველი ბიჭი, ანუ ნახმარი ბიჭი ჩაიჯვამს. ისე რომ რუსეთს, ანუ ეხლა ნახე, აი თემიდან გადასვლა იყო ძალიან სასწაული. ისე რომ რუსეთს მოვამაგრებთ. ნეხვით და თუ კიდე ვინმე გამოხტებით ან დედის წელი და ვისაც საქმე გაქვთ პირაჩი მომწერეთ ბექა ტურიზე Facebook-ზე. ვერ გავიგე, ანუ მე არ მინდოდა რომ ეს კომენტარი ჩემ ვიდეოზე ყოფილიყო, მაგრამ აი ძალიან მიყვარს. მეც მაგარი კომენტარი დავწერე და ვიდეოში მეც მინდოდაო. ეგრევე კარგი კომენტარი დავიწყებ. განაყოფიერებულ კვესხურჯერდებზე თუ აკეთებს სტატუს, ექიმები უნდა დავტროლო ბავშვი რომ დაიბადება. რა თქმა უნდა ვაკეთებს ან დაუბადებელ ბავშვებზე განსაკუთრებით. კაროჩე 150 ლარი მაქვს ბუზებში წავიდა თუ შენთან სტატ დავიხატო. სტატი თქო მე ვთხარი. კი. ჯობს შეწყვიტო სტატუს კეთება, რადგან ეშმაკმა შექმნა სტატუ. ანუ ამაზე მინდა ვიდეო. როგორ ქმნის ეშმაკი ტატუს? ვიდეო გაკეთოთ. აა ეს მაგარი. ჯერ მაგარი ხართ, იმიტომ რომ იგინებით საჯაროდ. მომავალთაობას რა სასწავლით, ბლიად. ყველანი ზრები ხართ. აი განცა, კაი. შო. სულ ეს იყო დღევანდელი გადაცემა. გვითხარით მოგეწონათ თუ არა და განვაგრძოთ თუ არა მსგავსი ვიდეოები. დროებით.